გაბედი ეწევა ელიავას ბაზრობას დედაქალაქის ახალი მთავრობის პირობებში, მერიაში. თბილისის გამოწვევებზე საუბრობენ. კახა კალაძის მოადგილე მიიჩნევს, რომ ქალაქის შუაგულში ელიავას ბაზრობა იმ ფორმით, რა ფორმითაც დღესაა, არ უნდა არსებობდეს. ირაკლი ბენდელიანი აანონსებს, რომ ქალაქის ხელმძღვანელობა კერძო მესაკუთრეებს ალტერნატიულ ფართებს შესთავაზებს. რადიო პალიტრას გადაცემა შუა დღის სტუდიაში მან ასევე აღნიშნა, რომ ბაზრობის საკითხის გადაწყვეტას მერია გრძელვადიან პერსპექტივაში გეგმავს. არსებობს კერძო საკუთრებები არის, რა თქმა უნდა, ამ ელიავას ბაზრობის ტერიტორიაზე. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ არც ჩვენ დედაქალაქის მერს და არც მთავრობის არც ერთ წევს არა აქვს იმის უფლება, მოსილება, რომ მივიდეს და ამ კერძო საკუთრებას ერთი ხელის მოსმით ხელყოფა გაუკეთოს. სწორედ ამიტომ აქ განსახილველი იქნება ის საკითხიც, რომ ამათი უფლება მონაცვლე ადგილმდებარეობის გამოყოფის საკითხი იქნება შესასწავლი. მეც გეთანხმებით, რომ დედაქალაქის შუაგულში ამ ფორმით, რა ფორმითაც დღეს მდებარეობს ელიავას ბაზრობა, არ უნდა არსებობდეს.